ძმები გულაშვილები. Hey, on and on, Sean Connery, boy, 74. There's only one of me, single-handedly raising economy. There's no chance, no way could place by me. Me no publishers, Miss Monk have it all. Me be going slowly where you are. Notify your next to king, 'cause I'm never coming back. I've been dropping beats since back in black. And we'll paint my numbers till something sticks. Don't mind doing it for the kids. So come on, jump on board, take a ride, yeah. Do it all right, jump on board, feel the high, yeah. I'm gonna give it all of my love, and it's gonna take up all of my love. I'm gonna give it all of my love, and it's gonna take up all of my love. I'm gonna give you all of my love, and it's gonna take up all of my love. I'm gonna give you all of my love, and it's gonna take up all of my love. Come down from a ceiling. I didn't mean to get so high. I couldn't do what I wanted to do, and my lips were dry. You can't just stop and leave now. I'm a singer in the band. I like drummers, baby, you're not my band. Jump on board, take a ride, yeah. Do it all right, jump on board, feel the high, yeah. Jump on board, take a ride, yeah. Do it all right, jump on board, feel the high, yeah. Kids are all around. ბრავო! ბრავო! როგორც ყოველთვის ამ ძმებმა დღესაც აგვიყოლიეს და სხვათა შორის მე და გიორგიც მღეროდით კულისებში, მე რობი ვილიამსი ვიყავი, გიორგი კაილი მინოუგი იყო. მუშა, მე კაილი რატო ვიყავი? იმიტომ რომ კაილის და მღეროდი. ჟურის წევრებო, გვიშვენეთ რამე ძალიან გთხოვთ. გიორგი, მოდი შენით დავიწყოთ. პირველ რიგში ძალიან მიხარია რომ სწორედ ძმებმა გახსნეს ეს კონცერტი, იმიტომ რომ მათი ნომერი ყოველთვის ასეთია, ყოველთვის მხიარული, პოზიტიური, ენერგიული და დატვირთული, თან მადლობა ისევ ჩვენს მოცეკვავეებს, მოცეკვავე მსახიობებით, უბრალოდ მოცეკვავეებს ხო აღარ ვეძახი მე მათ. რაც შეეხება ძმებს, იმდენად მრავალფეროვანი იყო ეს სიმღერა და იმდენად აი ესე დამირბოდა იქით-აქით თავი, რომ ვეღარ შევამჩნიე იყო თუ არა ის სექსუალური გამოხედვა. მე შევამჩნიე და იყო, ნუ თქვენ უნდა შეგემჩნიათ. მე ეს არ მაინტერესებდა და დანარჩენი იყო ყველაფერი ძალიან კარგი და მე ძმებთან ერთად ყველა ჩვენს კონკურსანტს მინდა დიდი მადლობა გადავუხადო, რომ წინა კვირას, როდესაც ეს ჭირდებოდა თბილისს და სტიქიით დაზარალებულებს, ისინიც კონცერტის ნაცვლად იდგნენ იქ ვერეს ხეობაში და მონაწილეობას იღებდნენ გაწმენდით სამუშაოებში. დიდი მადლობა თქვენ და ყველას თქვენთან ერთად. დიდი მადლობა გიორგი. და სოფო, შენთვის რამდენად მრავალფეროვანი იყო ეს ნომერი? ყოველთვის გვაოცებენ ძმები თავიანთი გამოსვლით და ყოველთვის გვახარებენ, იმიტომ რომ არის მათი ნომერი, აი როგორც გიორგიმ აღნიშნა, ყოველთვის რაღაც სახალისო დღესასწაულია ყოველთვის. ნამდვილად, აი რაღაც ფეიერვერკია ყოველთვის. და დღეს არ იყო გამონაკლისი, კარგი გაგებით და აი ეს სექსუალური გამოხედვა, რასაც ქვია, იყო ისე, როგორც უნდა ყოფილიყო და კარგია რომ ვერ შეამჩნიე, ესე იგი ისე იყო, როგორც საჭირო იყო, არც ერთი ზედმეტი, არც ნაკლები. ძალიან მაგარი იყო. და მენტორს აქვს ერთი სული, როდის გააკეთებს მენტორი არის მართლა გაოცებული ამ ბავშვების, ამ ორი ადამიანის ნიჭით და ამას ვამბობ სრული პასუხისმგებლობით ყოველ შემთხვევაში, რასაც მე უყურებ, როგორც მუშაობენ. ყველაფერში მართლა კარგები არიან, პროფესიონალები. ძალიან იზრდებიან. იზრდებიან და მისმენენ, მუშაობენ და ყველაფერი საბოლოოდ ისე გამოსდა. ჩემი აზრით,. ერთ-ერთი X ფაქტორი ეს ადამიანები არიან, იმიტომ რომ რაც სჭირდება X ფაქტორს, ეს არის ცეკვა, ეს არის თამაში თუ ეს არის სიმღერა, ყველაფერი ამათ ძალიან კარგად რა თქმა უნდა, აღარ დავაკონკრეტე, იმდენჯერ თქვი ვიდეოში, მე მგონი საჭირო აღარ არის და იმედი მაქვს დღეს ისედაც ბევრი ხალხი დარეკავს საერთო ჯამში. აღარ დავასახელებ მიზეზს, მე მგონი ჯობია რომ ცოტა გადავერთოთ ხალისიან ნოტაზე საერთოდ. იმედი მაქვს რომ ბევრი ხალხი დარეკავს საერთო ჯამში და ბევრი დაგირეკავთ თქვენ. მე ამის დიდი იმედი მე მაინტერესებს ანრინ თუ შეამჩნია სექსუალური გამოხედვა. ანრი, შენ თუ შეამჩნიე სექსუალური გამოხედვა? ანრიმ თუ შეამჩნია სექსუალური ანრი, მე მგონი გოგოებს უყურებ და მე ესე მგონია მე გოგოებს ვაკვირდებოდი რამდენად ხო, რა ვიცი. გავაგრძელებ. მათ სექსუალური გამოხედვა უნდა შეემჩნია გოგოებს და ასეც მოხდა. ასეც მოხდა. ასეც მართალია. დიდი მადლობა ჟიურის და მაყურებელო, თუ მოგწონთ ირაკლი და თორნიკე და დარწმუნებული ვარ რომ ასეც არის, გააქტიურდით, დარეკეთ ახლავე გიორგი და თორნიკეს ნომერი გახლავთ 093 300 304. ჩვენმა წარდგენმა ამის საშუალება ყველას მოგცათ, ასე რომ იაქტიურეთ. მე შეგახსენებთ, რომ ზარებიდან შემოსული თანხა გადაირიცხება სტიქიით დაზარალებულთა დასახმარებლად და გავაცილოთ ძმები გულაშვილები. ეს კოცნა ყველას, ვინც ჩვენ სახლს გამოიწერს, ამის წინება აჭურებთ ამ ღილაკს. დიდი მადლობა, ძალიან მიყვარხართ.